მოგესალმებით. მოცემული გვაქვს ორი ცხრილი, თითქმის ერთნაირი ცხრილი და მინდა რომ ეს ორი ცხრილი გადავადაროთ ერთმანეთს, რა განსხვავება არის? თანამშრომლებში არანაირი განსხვავება არის, ციფრები მაინტერესებს თუ არის რომელიმე ცხრილში განსხვავებული და როგორ გავაკეთოთ ეს? მაგალითად აღმოვაჩინოთ მეორე ცხრილში რომელი მონაცემია განსხვავებული. მოვნიშნავ მეორე ცხრილის მონაცემებს, შევალ conditional formatting-ში, პირველივე ღილაკზე გადავალ და ბოლოში მივცემ more rules, more rules რომ მივცემ, გამოაქვს ფანჯარა, სადაც აი აქ უნდა ავირჩიოთ not equal to და ამ ფორმულის უჯრაში დავდგეთ პირველივე ჩანაწერზე პირველი ცხრილის. დოლარის ნიშნები უნდა მოუშალოთ და შემდეგ მივცეთ ფერი განსხვავებული მონაცემი რა ფერად გაგვიფერადოს, ვთქვათ, ასე ტაფილოსფრად. OK-ს მივცეთ და განსხვავებული ჩანაწერები გაგვიფერადა სტაფილოსფრად. მეგობრებო, თუ ხართ დაინტერესებული Excel-ის შესწავლით ნულიდან პრაქტიკულ გამოყენებამდე, გთხოვთ კომენტარებში დამწეროთ კურსი და მოგწერთ დეტალებს.